გერმანიის კანცლერი საუდის არაბეთში ოფიციალური ვიზიტით ჩაფრინდა. ფრიდრიხ მერცს დედაქალაქ ერ-რიადში პატივით დახვდნენ. ერთ-ერთი პირველი, ვისთანაც ევროპელმა სტუმარმა საუბარი გამართა, სამეფო ტახტის მემკვიდრე მოჰამედ ბინ სალმანი იყო. ეს ყველაფერი კი გერმანელი კანცლერის რეგიონალური ტურნეს ფარგლებში ხდება, რა დროსაც ის საუდის არაბეთის გარდა კატარსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებში ჩასვლას გეგმავს. ამ შეხვედრებზე საკვანძო სიტყვა ენერგეტიკაა. და ფართო კონტექსტის გათვალისწინებით, ეს პროტოკოლურ შეხვედრაზე მეტია. გერმანია არაა გამონაკლისი და სხვა ევროპელების მსგავსად ისიც ახალი პარტნიორობის ძიებაშია. ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებზე ეკონომიკური დამოკიდებულების შესამცირებლად. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ვაშინგტონს პრიორიტეტები შეეცვალა. მაშინ, როდესაც მზარდია იმის ტენდენცია, რომ პოლიტიკას მთავარი ძალები განსაზღვრავენ, ჩვენ ამგვარი პარტნიორობა ისე გვჭირდება, როგორც არასდროს. შესაძლოა ჩვენი პარტნიორებიდან ყველა არ იაზრებდეს საერთო ღირებულებებსა და ინტერესებს, მაგრამ ისინი იზიარებენ იმ ხედვას, რომ სამყაროს ჭირდება იმგვარი წესრიგი, რომელშიც ჩვენ ვენდობით შეთანხმებებსა და ხელშეკრულებებს და პატივს ვცემთ მათ. ამ ტურს სამი საფუძველი აქვს. გსურს ავაშენოს სტრატეგიული პარტნიორობა, ჩვენი ორმხრივი ურთიერთობების გამყარება და ამ რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის მიღწევა. გსურს ერ-რიადთან სტრატეგიული დიალოგი გავაღრმავოთ. ეს უკვე შევძელით დოჰასთან და აბუ-დაბისთან. კონტექსტი გაცილებით ფართოა. სპარსეთის ყურის ქვეყნებში გერმანელი კანცლერის ვიზიტს წინ უძღოდა ბრაზილიასა და სამხრეთ აფრიკაში ვიზიტები გასულ წელს. ვიზიტი ინდოეთში გასულ თვეს. ეს გერმანიის უფრო ფართო ინიციატივის ნაწილია მოახდინოს გლობალური ალიანსების დივერსიფიცირება. ბერლინს არაბულ ქვეყნებთან უფრო ღრმა თანამშრომლობა ენერგეტიკისა და შეიარაღების სექტორში სურს. ბერლინი შეიარაღების ექსპორტში შეზღუდვებს ნაწილობრივ ხსნის. გასულ კვირას გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა ამისათვის საფუძველი უკვე მოამზადა. ფედერალურ მთავრობას ახლა მეტი ინტერესი აქვს გათხევადებული ბუნებრივი აირის მიმართაც, რათა გერმანიის ენერგეტიკული საჭიროებები უზრუნველყოს. თავად ნავთობპროდუქტებით მდიდარ სპარსეთის ყურეში აღნიშნავენ, რომ გერმანელი ინვესტორებისთვის და გერმანიასთან პარტნიორობისთვის ღია არიან. ერ-რიადში ბერლინის მსგავსად დადებითად უყურებენ ერთმანეთთან პოლიტიკური, ეკონომიკური თუ უსაფრთხოებითი ხასიათის სტრატეგიულ პარტნიორობას.